ესარი დევნილი უნივერსიტეტი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგვიდგენთ. Წელს თესეუს სოხუმის ფილიალი გადაკეთდა სოხუმის უნივერსიტეტად, ხოლო ერთ წელში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტად. Აქ ხორციელდება პროგრამები, რომელიც ორიენტირებულია ბაზარზე და საზოგადოების მხრიდან ამ სპეციალობებზე მოთხოვნა ძალიან მაღალია. შაბათს, 5 დეკემბერს, 23 საათსა და 15 წუთზე. Medi maqsrom es zarmateba asevet gagzeldeba soxumshi. Mashi rotsa daubrundebit da ukve chvens mshobliur kerashi gavagzelebt kartul sakmes. Dajildoebulia umaqesi jildozi. Sakartvelos eklesiisa tsvinda Georgis okros ordenit. Irakli Robakidzisa da Tamar Tagvadzis dokumenturi filmis telepremiera. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის გმირი უნივერსიტეტი. ეს არის გმირული კოლექტივი. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტობა, პროფესორ-მასწავლებლები იდგნენ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლის ავანგარდში. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ერთსულოვნების ეთერში.